მოგესალმებით. ვიდეო რგოლში იხილავთ, როგორ არის შესაძლებელი ბავშვებმა უფროსებთან ერთად შეასრულონ მუსიკალური სავარჯიშო ნავი. ეს ვარჯიში ემსახურება მსხვილი მოტორული უნარების განვითარებას, ერთი მოქმედებიდან მეორე მოქმედებაზე გადართვის უნარის განვითარებას და ტემპისა და რითმის შეგრძნების განვითარებას. ეს ვარჯიში დაყოფილია ორ აქტიობად. მნიშვნელოვანია ყურადღება მივაქციოთ, რომ ბავშვებმა პირველი აქტიობის შესრულების დროს ნიჩბებით მოსმა შეასრულონ ნელი და რითმული მოძრაობით, ხოლო მეორე აქტიობის დროს იგივე ნიჩბებით მოსმა შეასრულონ სწრაფი და რითმული მოძრაობით. გახსოვდეთ, ლოგოპედიური რითმიკა, მეტყველება, მუსიკა, მოძრაობა ერთად ემსახურება სხვადასხვა უნარის განვითარებას. ვარჯიშის შესრულების დროს შეუქმნით ბავშვებს სასიამოვნო ატმოსფერო და ჩართეთ ისინი აქტიობაში. ახლა ვნახოთ სავარჯიშო პრაქტიკაში. ჩავსხდეთ ნავში და შევცუროთ ზღვაში, ამოვარ და ქარი და არ ძიანავი, სწრაფად მოუსვით ნიჩბები, ნაპირზე მალე ვიქნებით, აბა გადმოხდით თავიდან, თამაში დავიწყოთ თავიდან. ნავში და შევცუროთ ზღვაში, ამოვარ და ქარი და არ ძიანავი, სწრაფად მოუსვით ნიჩბები, ნაპირზე მალე ვიქნებით, აბა გადმოხდით ნავიდან, თამაში დავიწყოთ თავიდან.